ჩემი აზრით ძალიან საინტერესო პროექტი. დაგვეხმარება სკოლას წარვეკში და ხარი დაუჭირა 51-ე საჯარო. სასკოლო საზოგადოების სახელით ბავშვების მოსწავლეების დიდი მადლობა მინდა უთხრა, რა თქმა უნდა, განათლების და გარდა იმისა, რომ ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ შევქმნათ სკოლებში საგანმანათლებლო სიტუაცია და ბავშვებს მიუწოდოთ განათლება ის, რომელიც მათ მომავალში გამოადგებათ, ამავდროულად ჩვენი ამოცანა არის, რომ სკოლაში მისვლა და ყოფნა მათთვის იყოს სახალისო. სწორედ ამიტომ ამ ახალ წელს საახალწლო ღონისძიებებზე ჩვენ გამოაცხადეთ კონკურსი და იყო შექმნილი სპეციალური კომისია, ასევე იყო სოციალურ ქსელებზე ხმის მიცემის პროცედურა, თუ რომელი სკოლა იყო გამორჩეული აი ამ პროცედურების ჩატარებისთვის ყველაზე უფრო მომზადებული და ყველაზე უფრო კარგად ორგანიზებული. და საბოლოო ჯამში შევირჩა სამი სკოლა, ეს არის 51-ე საჯარო სკოლა, ეს არის 100-ე საჯარო სკოლა და ეს არის 24-ე საჯარო სკოლა, რომლებმაც დაიმსახურეს ჯილდო და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ისევ საგანმანათლებლო პროცესისთვის ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი საგანი გვეჩქვებინა გამარჯვებულებისთვის, ეს არის ჭკვიანი დაფარომანი საქარი წარმოდგენილი, ეწოლებული smartboard-ი და მინდა აი ამ სამ სკოლას მიულოცო. მნიშვნელოვანია ორი თვალსაზრისით. ერთი, ბავშვებს აჩვენებს, რა შეიძლება გააკეთოს საერთო და მიზანმიმართულმა გააზრებულმა ძალისხმევამ, ეს ერთი. და მეორე, საკმაოდ სოლიდური პრიზი იყო გამარჯვებულებისთვის დაწესებული. ჩვენ ძალიან გვჭირდება ეს პრიზი, საერთოდ ნებისმიერ სკოლას და მოხარული ვარ, რომ მივახციეთ წარმატებას.